და ოცნების კიდევ ერთი დიპლომატიური სკანდალი, არალეგიტიმური ხელისუფლების ეგრეთ წოდებულ პრემიერ-მინისტრ რუმინეთი, იტალია და ესპანეთის სიცრუეში ამხელენ. სამივე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებმა განცხადებები ერთმანეთის მიყოლებით გაავრცელეს. რუმინეთის, იტალიისა და ესპანეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელები ხაზგასმით ამბობენ, რომ კობახიძის განცხადება სიმართლეს არ შეესაბამება და ისინი მხარს უჭერენ კაია კალასის ინიციატივას დიპლომატიური პასპორტების სავიზო შეზღუდვებზე. პოზიცია კი ევროკავშირის საბჭოს ხდომაზეც გამოხატეს. საუბარია არალეგიტიმური პრემიერის იმ განცხადებაზე, სადაც კობახიძემ 5 ქვეყანას მადლობა გადაუხადა, რომლებმაც მისი მტკიცებით ევროკავშირის საბჭოზე საქართველოს პოზიცია დაიცვეს. კობახიძის ჩამონათვალში მოხვდა რუმინეთი, იტალია და ესპანეთი. ნინი ბალანჩივაძე ჩაგვერთვება ამ თემით, გისმენინი. დავიწყებ იმით, რომ კობახიძის განცხადება, რომლის მიხედვითაც ის ამტკიცებდა იმას, რომ 5 ქვეყნის მხარდაჭერა აქვს საქართველოს ხელისუფლებას და ისინი ეწინააღმდეგებიან სანქციების პოლიტიკას, უკვე ეს ინფორმაცია, სრულ ინფორმაციად მოინიშნა X-ის ოფიციალურ გვერდზე, სოციალურ პლატფორმაში, სადაც გამოქვეყნებული არის საქართველოს მთავრობის სახელით განცხადება, ქვევით შენიშვნის სახით აქვს X-ის მხრიდან გაკეთებული განმარტება, რომ ეს ინფორმაცია, რომ რუმინეთის, იტალიისა და ესპანეთის მხარდაჭერა აქვს საქართველოს ხელისუფლებას, არის მცდარი და რომ სამივე ქვეყანამ უკვე ამასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი. ეს არის პირველი და უპრეცედენტო შემთხვევა, შეიძლება ითქვას, როდესაც X-მა მთავრობის მიერ გავრცელებული ინფორმაცია მონიშნა როგორც სრულ ინფორმაციად, რაც შეეხება ქართული ოცნების პროპაგანდას და ეგრეთ წოდებული პრემიერის პროპაგანდას. ერთმანეთის მიყოლებით პასუხობენ დღეს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო უწყებები და განცხადებაში პირდაპირ და ღიად არის საუბარი იმაზე, რომ დეზინფორმაცია არის ის განაცხადი, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ირაკლი კობახიძის მხრიდან და ასევე ხაზგასმულია ის, რომ რუმინეთი, იტალია და ესტონეთი ერთის მხრივ მხარს უჭერენ სანქციების პოლიტიკას, რომლის შესახებ ვრცლად ისაუბრა მათ შორის კაია კალასმა და მეორე და მნიშვნელოვანი ეს არის, რომ ეს ქვეყნები ცალსახად გმობენ დარბევებს, გმობენ იმ ძალადობას, რომელიც ჩვენ ვნახეთ თბილისის ქუჩებში, სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების წახალისებული ძალადობები და რაც შეეხება იმ განცხადებებს, რომელიც გაკეთდა ევროკავშირის საბჭოზე ბრიუსელში, როდესაც ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბნენ, ძალიან მკაფიო იყო ეს განცხადებები, პირდაპირ შეეხებოდა იმას, რომ უნდა გადაიხედოს უვიზო მიმოსვლა, უნდა დაწესდეს სანქციები და მათ შორის ძალიან მკაფიო იყო კაია კალასი, რომელიც თავისი საქმიანობის უფლებამოსილებას შეუდგა 1 დეკემბრიდან და მან პირველივე დღეებში პრინციპში პირდაპირი განაცხადი გააკეთა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ გადაუხვია ევროპულ კურსს და რომ საპასუხო ნაბიჯი იქნება როგორც დიპლომატიური პასპორტების შეზღუდვა იმ პირებისთვის, რომლებსაც გააჩნიათ მსგავსი პასპორტი და ასევე უვიზო მიმოსვლის გადახედვა და ის ასევე იმასაც საუბრობს, რომ იქნება შემდგომი ნაბიჯები, თუმცა ჩვენ გუშინ ქართული ოცნების მხრიდან მოვისმინეთ მორიგი დეზინფორმაცია, რომ თითქოს 5 ქვეყანა მაინც გამოიძებნა ისეთი, რომელიც მხარს უჭერს ქართული ოცნების პოლიტიკას, მაგრამ მალევე უკვე მოვისმინეთ ამ ქვეყნების განაცხადები, საგარეო საქმეთა უწყებები ავრცელებენ განცხადებას, სადაც პირდაპირ ტყუილში ამხელენ კობახიძეს. საქართველოს მთავრობის მტკიცება თითქოს ესპანეთმა გუშინდელ საგარეო საქმეთა საბჭოში გარკვეული პოზიცია დაიკავა, არ შეესაბამება სინამდვილეს. მინისტრ ალვარესის განცხადებები ამ მხრივ ცალსახა იყო. ესპანეთმა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების უმრავლესობასთან ერთად მხარი დაუჭირა სანქციების მიღებას და ცალსახად დაგმო მოქალაქეთა მანიფესტაციების ძალოვანი სტრუქტურების მიერ ჩახშობა. გარდა ამისა გამოუხადეთ სინანული, რომ საქართველოს ევროპულ გზას ტოვებს და გავიმეორეთ, რომ ევროკავშირის კარი ღია იქნება საქართველოსთვის, თუ მისი მთავრობა უკან წაიღებს ბოლო თვეების გადაწყვეტილებებს. ასევე ესპანეთმა სრული მხარდაჭერა გამოუცხადა ამ სამშაბათს ევროკავშირის საბჭოს მიერ მიღებულ გაფართოების შესახებ დასკვნებს და გამოხატა სერიოზული შეშფოთება საქართველოს ხელისუფლების ქმედებების გამო. საქართველოში არსებული სიტუაციის შესახებ საგარეო საქმეთა საბჭოს დისკუსიის დროს იტალიამ კიდევ ერთხელ გამოხატა ძალადობის ნებისმიერ ფორმაზე კატეგორიული დაგმობის პოზიცია, რაც ბოლო კვირების განმავლობაში ქვეყანაში დაფიქსირდა. ამასთან იტალიამ მხარი დაუჭირა კაია კალასის მიერ შეთავაზებულ ზომებს, მათ შორის სანქციების წინადადებას. ჩვენი ქვეყანა ასევე შეუერთდა კონსენსუსს დიპლომატიური ვიზების გამარტივების შესახებ შეთანხმების შეჩერების წინადადებაზე, რომელიც დამტკიცდა. იტალიამ კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი, რომ ევროკავშირი უნდა დარჩეს ქართველი ხალხის გვერდით და გამოხატა სურვილი, გადაიხედოს თბილისსა და ევროპული კურსის ფაქტობრივი შეჩერებისკენ მიმართული ბოლო გადაწყვეტილებები.
ძალიან იმედგაცრუებული ვართ ევროკავშირის დონეზე შიდა დისკუსიების მცდარად წარმოდგენის გადაწყვეტილების გამო. Ამ შესაძლებლობას ვიყენებთ, რათა გავიმეოროთ ჩვენი ძლიერი შეშფოთება საქართველოს მთავრობის ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების შეჩერების შესახებ გადაწყვეტილებაზე და ქართველების ლეგიტიმური პროტესტის ძალადობრივად ჩახშობაზე. ირაკლი კობახიძის მტკიცება რუმინეთის, იტალიისა და ესპანეთის შესახებ მცდარია. ესპანეთმა, რუმინეთმა და იტალიამ მათი პოზიციები განმარტეს, რომელიც კობახიძის განცხადებას ეწინააღმდეგება. სამივე ქვეყანამ მათი პოზიცია ოფიციალურად დააფიქსირა, რომელიც კობახიძის სიტყვებს არ ემთხვევა. დიპლომატიური სკანდალი და უპრეცედენტო მოვლენა დიპლომატიურ ურთიერთობებში ეს არის სწორედ ყოფილი დიპლომატების პირველი შეფასება მას შემდგომ რაც ირაკლი კობახიძე ამხილეს ტყუილში ყოფილი დიპლომატები საუბრობენ იმაზე რომ სახელმწიფოებრივი ღირსება აღარ აქვს საერთოდ ეგრეთ წოდებულ პრემიერს რომელიც გამოდის იტყუება ატყუებს საკუთარ მოქალაქეებს და შემდგომ უკვე ამ დეზინფორმაციის გაქარწყლება უწევთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს საქართველოს მეგობარ ქვეყნებს, როგორიც არის ამ შემთხვევაში იტალია, რუმინეთი, ესპანეთი, ასევე ყოფილი დიპლომატები საუბრობენ იმაზე, რომ ძალიან კარგად იციან ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, სად დგას ქართველი ხალხი, რომელთა არჩევანი არის ევროპული და ახლა უკვე კიდევ ერთხელ და საბოლოოდ დარწმუნდნენ ისინი, სად დგას ირაკლი კობახიძე, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში ახმოვანებს კრემლის ინტერესებს და კრემლის მესიჯებს. ისეთი სიცრუე მოყვა რომელსაც გადამოწმებაც კი არ ჭირდება და დიდი მიხვედრაც არ ჭირდებოდა იმას რომ ეს სახელმწიფოები გამოვიდოდნენ და უარყოფდნენ და მათ არამხოლოდ უარყვეს და თავისი პოზიცია დააფიქსირეს კიდევ ერთხელ საქართველოსთან მიმართებაში რომელიც ისედაც ცნობილი იყო არამედ თქვეს რომ ეს ადამიანი დეზინფორმაციას ავრცელებს ანუ მოსიარულე პროპაგანდისტია კაციო რომელიც გამოვიდა და საჯაროდ ყვება იმას რასაც საერთოდ ადგილი არ ქონია ვერანაირ სკანდალში კობახიძე საქართველოს ვეღარ გახობს იმიტომ რომ საქართველოს თავის პოზიცია დააფიქსირა და კობახიძემ თავის პოზიცია დააფიქსირა. ამიტომ სოფლიო იცნობს საქართველოს როგორც დემოკრატიულ, განვითარებულ, ცივილიზებულ ქვეყანას და იცნობს კობახიძეს როგორც რაღაც ტყუილების პროპაგანდისტს, რომელიც კრემლიდან დაწერილ ტექსტებს უბრალოდ ზეპირად იმეორებს. იმდენად გაოცებული ვარ ამ მოვლენით, რომ გულწრფელად ვამბობ, არც კი ვიცი როგორი ემოცია უნდა მქონდეს. თვითმარქვია პრემიერი მთელი პრესკონფერენცია მიუძღვნა იმას, რომ თურმე მათი პოზიციები მყარდება ევროკავშირში და სახელმწიფოები უერთდებიან, კონკრეტული ქვეყნები დაასახელა, ესე აბსტრაქტულად რო ელაპარაკა კიდე არ უშავს და კონკრეტული ქვეყნები დაასახელა, წინასწარ იცოდა მან, რა თქმა უნდა, რომ აუცილებლად მოყვებოდა ამას პასუხი, მაგრამ ამის მიუხედავად ეს მაინც გააკეთა. ყველაზე სახიფათო არის სწორედ ეს მდგომარეობა, როდესაც გაქვს განცდა, რომ აბსოლუტურად არავითარი სახელმწიფოებრივი ღირსება, სახელმწიფოებრივი რეპუტაციის შელახვა აღარ აწუხებთ ადამიანებს, რომლებიც თავიანთ თავს, რაღაც პრემიერ-მინისტრებს, პარლამენტის თავმჯდომარეებს ეძახიან. უცხო ქვეყნის მიერ ქვეყნის პრემიერის მხილება ტყუილში არის უპრეცედენტო, ეს არის დიპლომატიური სკანდალი და ასეთი დონის დიპლომატიური სკანდალი საქართველოს დიპლომატიას არასდროს არ ქონია. პირიქით, ჩვენ დიპლომატიური სამსახური გამოირჩეოდა პროფესიონალიზმით, ხოლო რასაც დღეს ხელისუფლება აკეთებს, ეს არის ქვეყნის იმიჯის განადგურება, ეს არის საგარეო უწყების ყველანაირი რეპუტაციის განადგურება და საბოლოო ჯამში ეს არის ზუსტად ისეთი რუსული პროპაგანდისტული წუმპე, როდესაც მათ გონიათ, რომ საკუთარი მოსახლეობა იმდენად სულელია, რომ ტყუილს და სიმართლეს ვერ გაარჩევს. ქართული ოცნება მორიგჯერ გაეხვა დიპლომატიურ სკანდალში და ფაქტი არის ერთი, რომ იმ განცხადებებიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებთ, რაც ჩვენ მოვისმინეთ უკვე ბრიუსელში, როდესაც შეიკრიბნენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები, საერთოდ მეგობარი და პარტნიორი ქართულ ოცნებას ბიზინა ივანიშვილის გუნდს აღარ შერჩა, მათთვის აღარ არის სანდო ოლიგარქის გუნდი, რომელიც ყოველდღიურად დგამს ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებს და ამ ყველაფრის ფონზე ირაკლი კობახიძე შეეცადა წარმოეჩინა ისე, რომ თითქოს 5 ქვეყანა მაინც უჭერს მხარს საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკას, თუმცა მალევე ეს პროპაგანდა, ამ პროპაგანდას გამოეხმაურა რუმინეთი, იტალია, ესპანეთი და შეიძლება ითქვას, რომ ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნიდან საქართველოს ეგრეთ წოდებული ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი არის მხოლოდ და მხოლოდ სლოვაკეთისა და უნგრეთის იმედზე.